ხალხის მსახური და თანამდგომი, პროგრესულ აზრთა მიმდევარი და საქმიან წრეთა გამგებელი, სიახლეთა დამნერგავი და პრობლემათა გადამჭრელი, ნაკლოვანებებთან მებრძოლი და რეალურ გზათა მაძიებელი. ასეთია მოკლე შტრიხი რაიონის გამგებლისა. როგორ წარმოგვიდგენია სინამდვილეში, როგორები არიან ისინი და გაამართლებენ თუ არა ხალხის ნდობას? ასეთი არაჩვეულებრივი ლიდერი ეყოლება ქალაქ ტყიბულს და ჩვენ ნამდვილად ვიამაყებთ იმით, რომ ასეთ ნაბიჯებს ვგავთ. სამშობლო, მოგესალმებით, აგებრუნდეთ ტყიბულში. დღეს დადგა ჩემ ცხოვრებაში ახალი დრო, ახალი ეტაპი. უნდა მივხედოთ ტყიბულს და ტყიბული ალაშემო თქვენთან ერთად. ჩვენ სასაუბროთ და ტყიბულელ ამომრჩეველთა ახლოს გასაცნობად კოალიცია ქართული ოცნების მიერ წარმოდგენილ გამგებლობის კანდიდატს ბატონ რობინზონ გვენეტაძეს ვესტუმრეთ. მისი მოკლე ბიოგრაფიული შტრიხი ასეთია. იგი დაიბადა ქალაქ ტყიბულში 1953 წელს. დაამთავრა ტყიბულის ნომერ 4 საშუალო სკოლა. 1970 წელს სწავლა განაგრძო თბილისის სახელმწიფო პოლიტექნიკურ ინსტიტუტში სამთო საქმის ფაკულტეტზე. სწავლის დასრულების შემდეგ მუშაობა დაიწყო თბილ მეტრომშენში, სადაც 30 წლის განმავლობაში ეკავა თითქმის ყველა თანამდებობა, რიგითი ინჟინრიდან გენერალურ დირექტორამდე. არის ღირსების ორდენის კავალერი. მინიჭებული აქვს საქართველოს დამსახურებული მშენებლის საპატიო წოდება. არჩეულია საქართველოს ეროვნულ და სოციალურ ურთიერთობათა აკადემიის აკადემიკოსად. საქველმოქმედო საზოგადოება ოკრების გამგეობის აქტიური წევრია. წლების მანძილზე გაზეთის ოკრების მეცენატი და სპონსორი, თბილისის მეტროპოლიტენის ისტორიის ამსახველი წიგნის ავტორი. ჰყავს მეუღლე, პროფესიით ფილოლოგი შორენა ბიძაძე, ორი ქალიშვილი და ერთი ვაჟი. რობინზონი ჩემი ბავშვობის მეგობარია. იქედან მოყოლებული, ვიცი, მისი სწავლის მხარე, შემოქმედებითი მხარე რო დაამთავრა უმაღლეს სასწავლებელი, შემდეგ როგორ წარმატებული ინჟინერი იყო, როგორ მართველი იყო, მე არ გამიწყვეტია მასთან მეგობრობა, დავდიოდი მასთან სამსახურში და იქ ხედავდი, როგორი დირექტორი იყო, როგორი წარმების ხელმძღვანელი იყო, როგორი ყველას მოყვარული იყო და ყველას უყვარდა, ყველა თანამშრომელს. სამთო დარგი ალბათ უნდა განვითარდეს, თბილისის სადგური უნდა აშენდეს. ერთ-ერთი პროფესიონალი სამთველი აუცილებლად ჭირდებოდა და ამაზე დიდი მართველი, არა მარტო სამთველი, დიდი მართველი, დიდი ორგანიზატორი და დიდი ხელმძღვანელი ჩემი გადასახედიდან ალბათ ჩემ რაიონს არ აყვეს. 15 ივნის მთელი ქვეყნის მასშტაბით თვითმმართველობის არჩევნები გაიმართება და სამოქალაქო საზოგადოება თავად აირჩევს ხელმძღვანელ პირებს, გამგებლებსა და საკრებულოს თავმჯდომარეებს. ბატონო რობინზონ, თქვენ ბრძანდებით მართველი გუნდის კოალიცია ქართული ოცნების სამთავრობო გამგებლობის კანდიდატი. მინდა გისურვოთ წარმატებები და გამარჯვება ამ საარჩევნო კამპანიაში. ბატონო რობინზონ, თქვენი პორტრეტი რომ შევქმნათ, მოკლე ბლიც ანკეტა შევავსოთ თუ შეიძლება. რას აფასებთ ადამიანში? პასუხისმგებლობის გრძნობის ქონა. საკუთარი ნაკლი. ძალიან ემოციური ვარ. საყვარელი პოეტი, მწერალი. ვაჟა ფშაველა. ლიტერატურული ნაწარმოები. დათა თუთაშხია. საყვარელი მსახიობი. მუთან მეგრელთა უცესი. საყვარელი მომღერალი ან კომპოზიტორი. რეოზ ლაღიძე. საყვარელი ქალაქი. ტყიბული. საყვარელი ფრაზა. აბა დღეს მე ვის რა ვარგე. საყვარელი სადღეგრძელო. სადღეგრძელო ძალიან მეყვარს დედაზე. საყვარელი სასმელი. ღვინო კახურო. საყვარელი კერძი. შვრის ფაფა. სპორტის საყვარელი სახეობა. იოგა. საყვარელი ცხოველი. ძაღლი. ჰობი გატაცება. მუსიკა ჯაზი. საუკეთესო მოგონება. პირველი სიყვარული. ერთადერთი ოცნება. მივცე შვილებს ისეთი მაღალი კლასის განათლება, რომ სამშობლოს ემსახურონ და დაიხარჯონ სამშობლოსაც მთლიანად. აქტიურ ფაზაში შედის არჩევნები თვითმმართველობისა, რომელიც პირველად ტარდება. მოქალაქეებს აქვთ უფლება აირჩიონ საკუთარი თავისი რაიონის გამგებელი ხელმძღვანელი პირი და ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, რა თქმა უნდა. და აი დავიწყოთ ასეთი შეკითხვით, რომ რამ განაპირობა თქვენთვის რომ მიიღოთ გადაწყვეტილება
მშობლიურ ქალაქს დაბრუნებოდით და მუნიციპალიტეტის გამგებლობის არჩევნებში კენჭი გეყარათ. რა იყო განსაზღვრული იმისა, რომ თქვენ ეს გადაწყვეტილება მიიღეთ? განაპირობა პირველ რიგში ადამიანების ჯგუფის შემოთავაზება, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ. ტყიბულელების ნაწილმა ადამიანებისა, რომელიც მე მიცნობენ, მომმართეს, შემომთავაზეს და დიდხან არ მიორჩოფია, როცა საკითხი შეეხო ტყიბულის, როგორც ქალაქის, ამაგდარი ქალაქის ჩემთვის ვალის დაბრუნებას. ეს ის ვალია, რომელიც მე შემოდა გაუსტუბრებელი და ჩემი ცხოვრების, აქტიური ცხოვრების ბოლო ფაზაში ამის შანსი მომეცა და მე ამ შანსს ხელიდან ვერ გაუშვებდი. ვალმოხდილი მინდა ვიყო ქალაქის წინაშე და დაუბრუნდი მითო ტყიბულში. რა გეტყოდით თქვენი ოჯახის წევრების შესახებ? ვინ იყვნენ თქვენი მშობლები? საიდან არის თქვენი ფესვები? ჩემი ოჯახის წევრებით მე დღესაც ვამაყობ და არა მე ვამაყობ მარტო, არამედ იმ თაობის წარმომადგენლები, სადაც რა დროსაც მოუწიათ ჩემ მშობლებს მოღვაწეობა. ეს იყო ტყიბულის ქვანახშირის მრეწველობის ქალაქად ჩამოყალიბების პირველი მეორე ეტაპი 50-იანი წლები, როცა მამა და დედა ტყიბულში გაიცნო ერთმანეთი და მამა მეშახტე იყო, დედაც შახტაზე მუშაობდა მოანგარიშებდა და შეეძგა ეს ახალგაზრდა ოჯახი და ჩემ ფუძე გენეტიკურად მოდის სამთველების ოჯახიდან. და დღესაც ვაგრძელებთ, ჩემი ძმა, მე მოღვაწეობთ სამთოთარგში და ერთ ვაჟიშვილს კიდევ ზრდის სამთო ინჟინრად. ეს არის ჩემი ოჯახთან ურთიერთობა, პლუს ამის გარდა მყავს ორი ქალიშვილი, ძალიან განათლებული ბავშვები არიან, ყველაფერი გავაკეთეთ მე და ჩემმა მეუღლემ, რომ ლამაზი, მშვენიერი, დალაგებული, დავარცხნილი ოჯახი ვქონოდა. დღესაც ვამაყობ დედა ჩემის მამაცობით, იმიტომ რომ დედა იყო დედისერთა. და მოგეხსენებათ, ომის დროს დედისერთა ვაჟებიც არ გაყავდათ სამხედრო სამსახურში და დედა თამის მოგონებებში წერს, რომელსაც მე ძალიან სათუთოდ ვინახავ, რომ ერთ ბნელ ღამეს დავეში დაბაზულის პლატფორმაზე და წავედი ქუთაისში შეკრების ადგილას და განაცხადა, რომ მიდიოდა მოხალისედ, იმიტომ სხვა ფორმა უკვე აღარ არსებობდა მოხვედრის იმ ბრძოლის ფრონტზე და მოხალისედ უარი ვერ უთხრეს. 1000 მოგონებები აქვს დედას თავის სამსახურთან დაკავშირებით. დღესაც როცა ვიხსენებ, ძალიან ძვირფასია ჩემთვის და ძალიან თბილ მოგონებებთან არის დაკავშირებული დედის საქმიანობა. დაბრუნდით ტყიბულში, როგორ შეგხვდათ, აი როგორ მიგიხოთ თქვენ ტყიბულმა? აი დღესაც ერთი შეხვედრა მქონდა ახლოწარსულთან და ადამიანი, რომელსაც უკვე დიდი ხანი აღარ შეხვედრი ვარ, სილუეტით მივხვდი, რომ ჩემი ნაცნობი იქნებოდა და ძალიან გაღიმებულად შეხვდა, ძალიან ახლო ნათესავის დონეზე დიდხან უნახავი და მითხრა ორი ფრაზა: თქვენს დაბრუნებას მივესალმები. ეს ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავდა და ეხლა დაამახსოვრდა ეს სიტყვათა წყობა, რომელიც მან გამოთქვა ძალიან გულწრფელად და ძალიან აღტაცებით. თითქმის ასეთი ტონალობაში მოხდება ჩემი ძველი მეგობრები, დედა ჩემის, მამა ჩემის მეგობრები, ჩემი ძმის მეგობრები და სიმართლე გითხრათ, უკვე აღარ ვეპარება ეჭვირო, სწორი ნამიჯი გადავდგე დაბრუნებასთან დაკავშირებით. თქვენი საარჩევნო კამპანია დაწყებულია, ასე ვთქვათ, წამზომი ჩაირთო, ჩართულია უკვე, ხვდებით ტყიბულის ამომრჩეველს. როგორია ზოგადად თქვენი შთაბეჭდილებები რაიონზე, ეკონომიკურ თუ მორალური თვალსაზრისით? როგორი იყო ადრე ტყიბული, როგორი დაგხვდათ? ტყიბული ჩემს მეხსიერებაში იყო ულამაზესი ქალაქი. ჩემი ყველა ტყვილი მოგონება უკავშირდება ამ ქალაქს. კულტურული თვალსაზრისით აბსოლუტურად მახსოვს ეს პირველი ნაბიჯების სცენაზე, პირველი ჩვენი სპექტაკლი, პირველი ქორეოგრაფული ანსამბლი, პირველი სკოლა მოსასავლებში, პირველი მამაკაცები მაშინ არ ვიყავით განებივრებული, ბავშვები უფრო სწორად, ბიჭები ძალიან იშვიათად იყო და დედა ჩემი წყალობით კულტურასაც ვეზიარებ, მუსიკის კულტურას. ძალიან ლამაზი ქალაქი იყო. იყო საინჟინრო კადრების სამჭედლო, უზარმაზარი შესაძლებლობის ინჟინრები გამოზარდა, ძალიან მაღალი კლასის სამთო ინჟინრები და სამჭედლო იყო ტყიბული. კულტურული ცხოვრება თუხდა. მე ტყიბული რომ ჩამოვედი და ვნახე ესეთი გაძარცული, დავეჩავებული
მოიმე და რამდენჯერმე ჩამარ ჩამოსულ ძირითადად მე ბრუნდებოდი წინაპრების საფლავის სანახულებლად ბებიის, ბაბუის და მშობლების და ძალიან წუხდი ამაზე და ძალიან განვიცდიდი ამას და დღევანდელი ტკებული ახლა მინდა თქვა რომ მძინარებზე თუ ნახავს გავს და გაღვიძება ჭირდება და ზუსტად ამ მისითა ვარ ჩამოსული რომ გავაღვიძო და ერთადერთი მიზანი ჩემი ჩამოსვლის ის იყო რომ მე კარგად ვესმის ტკებულელების ტკივილი, ტკებული მეშახტეთა ქალაქია და სიკრცეს გასიკრცე განებული მაქვს მეშახტის შრომის ფასი, მისი რისკის ფასი, რამდენად რისკიან სამუშაოს ემსახურება და ისიც ვიცი ჯეროვანი ხელფასის შესაბამისობაში მოყვანის აუცილებლობა რომ დგას. ეს იყო ძირითადად შედარებასთან დაკავშირებით და ჯერა მე რომ რაღაც სასიკეთოს იმ გაგებით რომ ჩემი კვალი დავამჩნიო, აიყო აქ დიდებული მოღვაწეები, კაროლომაძე იყო, იყო დიდებული მენეჯერები ტკიბულში და აი მაგალითი მაქვს, მე ვიზიც უნდა სწორება გავაკეთო, ასე რომ დიდი საძებნელი არა მაქვს და სურვილიც მაქვს და სახელმწიფო მხარდაჭერა მაქვს, დღესაც ვიხსენებ იმ ამაღლებულ წუთებს. საბატონმა ღარიბაშვილმა მთელი საქართველოს მასშტაბით წარმოადგინა დამახასიათა მისურვა წარმატებები და ჩემი მზადყოფნა განუცხადე და დღეს მთელი შემართებით ვაგრძელებ ამ საარჩევნო კომპანიას, რომ აუცილებელ გამარჯვებას მოვიპოვებთ. მართალია, როტკებულში უამრავი პრობლემა არსებობს, მაგრამ პირველი რიგის გასაკეთებელ საქმეს, აი რა გესახება და რა უნდა იყოს ყველაზე მეტად აქ მოწესრიგებული? პირველი რიგის საქმე, მე ესე ვფიქრობ, მაინც რომ ადამიანებს სუნთქვა უნდა შეეძლოთ თავისუფლად და ამის პრობლემა დღესდღეობით მწვავე დგას. ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე ვდგავართ. წლების განმავლობაში გამოგებული ფუჭიქანის დაყრა ღიაცის ქვეშ იწვევს მის აალებას, იწვევს ხუთავე გაზების გამოყოფას და პირველ რიგში ჩემი აზრით უნდა გაჯანსაღდეს გარემო. გარემოზე ზრუნვაა პირველი რიგის ამოცანა და დღეს ჩვენ ვართ ამის მომსწერო, ეს ძალიან მწვავე დგას. საბოტაჟ ხომ აქვს ადგილი? არა, საბოტაჟ ამას აქ უფრო, საბოტაჟზე უფრო აქ ინვესტორის პასუხისმგებლობის საკითხი დგას იმ გაგებით, რომ ნახშირის მოპოვებას თან ახლავს პროცესები, აუცილებელი პროცესები და გადაუდებელი. მაგალითად, მისი ამუღება, მერე გამდიდრება და ნარჩენის გატანა. ეს არის ერთი ციკლი, რომელიც უნდა დასრულდეს და აქ მარტო იმ კუთხით მიდგომა, რომ ბიზნესის კუთხით მიდგომა და ციკლის დაუსრულებლობა შეუსაბამობაში მოდის საზოგადოების ინტერესთან. და ამიტომ პირველი რიგის ამოცანა ეს არის, რომ აუცილებლად უნდა მოინახოს საყრელი, რომელიც დაკანონდება და ვალდებულება უნდა გავახსენოთ ინვესტორს, რომ ეს დაგროვილი ფუჭიქანი, რომელიც წამლავს აშკარად ტყიბულს, ვაიძულოთ ხელშეკრულების საფუძველზე, ეს მის ვალდებულებებში შედის, მისი გატანა და ქალაქის გაწმენდა ამ ნარჩენებისგან. პირველი რიგის ამოცანა ეს არის. მეორე რიგის ამოცანა, რომ ტყიბულელებმა ამ უწმიდეს ადგილას, თაგორით შემურაგულ ადგილას და წყლით სავსე რესურსების ქალაქმა, უნდა ქალაქმა აუცილებელია დალიოს სუფთა წყალი და ისიც დღეს არამარტო სუფთა წყლის პრობლემა, არამედ არის უბრალოდ ტექნიკური წყლის პრობლემაც კი არა. და წყალი ისეთ გრაფიკში მოდის, მე პირადად ორი კვირის განმავლობაში ვერ მომწევნე მოხერხებული გრაფიკი, რომ ჩემი სამუშაო გრაფიკი შემეთვისებინა წყლის მოწოდების გრაფიკი. მე გულისხმობ იმას ერთ ფაქტორს, რომ ეს ფუჭიქანის გატანის პროცესი უკავშირდება კიდე ერთადერთი მდინარის დაბინძურებას. ნუ ახლა ის მდინარეს უკვე აღარ ქვია სიმბოლური ხასიათი აქვს იმ მდინარეს, ის მდინარის კალაპოტიც არის სავსე, წვიმის დროს დატბორვა, გვემუქრება, მზის დროს ალება, ცეცხლი და ქარის დროს კიდე სუნთქვის შეკვრა და ნუ ახლა ისეთი სიტუაციაა, რომ რადიკალურად შესაცვლელია აი ამ სამ სფეროში რადიკალურად შესაძლებელია მდგომარეობა. რასაც ვფიქრობ, რომ პრიორიტეტულად დავაყენებ და იმ ჩემი მხარდამჭერების პოლიტიკური პარტიის ქართული ოცნებისა და მაღალი შემოვლების წარმომადგენლებს პირველ რიგში ამ საკითხებზე გავამახვილებელი ყურადღებას. 40 წელზე მეტია ბატონ რობინსონს რო ვიცნობ, სტუდენტობა ერთად გავატარეთ. სტუდენტობისთვის გამირჩეოდა ძალიან ენერგიულობით, სამთო საქმის კარგი ცოდნით. მე მიხარია, რომ ასეთი ენერგიული კაცი მოვიდა ქალაქში და
გაამართლებს შენდობას. სამთო დარგი კარგად იცის პრობლემების გადაწყვეტა შეუძლია თავრობაში მიღებული კაცია და ამიტომ ვენდობთ ამ კაცს და გვიდა რომ მას მხარი დაუჭიროთ. სხვა გამოსავალი ჩვენ აქ ალტერნატივა თუ ეჭია, ჩვენ ვიცით რა შედეგი დამთავრდება ის. კი მართალია, კერძო ხელშია, კერძო მესაკუთრის ხელშია შახტი და შახტას კიდე მინდა გაუსვა ხალხი შახტის გაჩერება ნიშნავს ქალაქის გაჩერებას. მე მინდა რომ ახლა მოუწოდო ყველა ტყიბულას რომ ვიცით ხმა რობინზონ გვენეტაძე წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ძალიან თულ ვითარებაში ჩავარდები და თული იქნება ამ მდგომარეობიდან გამოსამოსვლა. მე მხედველობა მაქვს შახტებთან დაკავშირებით შექმნილი მდგომარეობა. აი რომელიც გამსაზღვრელია ქალაქის არსებობის. როგორ გაიხსენებდით თქვენ მუშაობდით მეტროშენის გენერალური დირექტორი ბრძანდებით და რას გაიხსენებდით? ტყიბულებთან თუ ქონდათ ხოლმე მაშინ შეხვედრები, შეხებები, თუ მოდიოდნენ, თუ მუშაობდნენ თქვენთან, თქვათ, ან როგორ? პირველ რიგში იმას გავიხსენებ, რომ ვერც კი ვიოცნებებდი, როცა მე ის თუ დაამთავრე და თბილისში დავრჩი სამუშაო, ვერც კი ვიოცნებებდი, რომ მე ვიქნებოდი ცნობილი ინჟინრის და მეტროშენის ფუძემდებლის ვიქტორ კოცირცის სამართალ მემკვიდრე. ამაზე ეს ოცნება სცილდებოდა, ისეთი თანამდებობა იყო და ისეთი ვალდებულება იყო რესპუბლიკის მასშტაბით, ეს იყო სამი უმსხვილეს სამშენებლო კომპანიას შორის ერთ-ერთი და მოიხსენება თქვენი მორამორჩილი ტყიბულში მიღებული განათლებით, შახტაში მიღებული უნარჩვებით. შევძელით, რომ დაამესაკუთებინა ჩემი განათლებით და ცენზე და დიდი მიღწევებით, აუცილებლად დიდ მიღწევებს მიმაჩნია, რომ დიდი კაცის გმირის, ფუძემდებლის, მეტრომშენებლობის დარგში მოღვაწეობა ჩემი იქ და მისი მემკვიდრეობა ის მიღება. რაც შეეხება ჩემი მოღვაწეობას, მე ბევრს მაყვედრიან, რომ სატიკავი აქამდე რასაკეთებდი, ყოველთვის ვიყავი. ტყიბულის ფესვებს მე არასდროს მოწყვეტი ვარ და ვერც მოწყვებოდი, იმიტომ რომ საფლავები აქ ამაქვს. პირველ რიგში და მეორე რიგში ხელს მიწყობდა ჩემი თანამდებობრივი მდგომარეობა, რომ რამდენიმე ტყიბულელისთვის გამემართა ხელი, მიმეცა სამუშაო, იმეცა განათლება, ბევრი და მის სპონსორებია განათლებასთან განათლების თვალსაზრისით. ბევრი ოჯახი გადამირჩენია შიმშილისაგან. სიკეთეს ვაკეთებ დიკას ტყიბულებისთვის და ბრუნდები სიკეთის გასაგრძელებლად. როგორი გეგმით მოდიხართ? გამარჯვების გეგმით მოდივარ. ბევრი მეკითხება, როგორ ჩვენ უკვე აღარ გიცნობენ, ბევრი ვერ ახსნობს რა გეგმას. აი მაქვს გეგმა, რომ ქართული ოცნების რეალური პროგრამა, რაც უკავშირდება ადამიანების ცხოვრების შეცვლა სიკეთისკენ, ამას ვემსახურო და უნდა შევცვალო თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ტყიბულის თითოეული ოჯახი უკეთესობისკენ უნდა მიმართო და თითოეული ოჯახში უნდა შევიდეს ამ თვითმმართველობაში მორალესობის მოსვლით, თითოეული ოჯახში უნდა უზრუნველყოთ სიკეთის შეტანა. აი ამ მიზნით მოვდივარ და დარწმუნებული ვარ, მე კიდე ერთხელ დაბეჯითებით ხაზს უსვამ, რომ ძალიან სუსტებიანი ოპონენტები ჩვენთან მიმართებაში. ჩვენ გვაქვს ხარდაჭერა სახელმწიფო, ჩვენ გვაქვს პროფესიონალური მიდგომა და ჩვენ გვაქვს სუფთა ბიოგრაფია. აი ამ სამი კომპონენტი და კრიტერიუმით ვაპირებთ გამარჯვებას. გამგებლად არჩევის შემთხვევაში რით დაამახსოვრებთ თავს ტყიბულელებსა და ტყიბულს? ახლა ძალიან ბევრი გეგმა მაქვს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ პირველ რიგში იმით დაამახსოვრებ, რომ ტყიბულის იერსახეს განთავისუფლებ მახინჯი და ნახევრად დანგრეული შენობებისაგან და მივაღწევ იმ ადგილების გამწვანებას პირველ რიგში. მეორე რიგში ვეცდები აუცილებლად, რომ ჩამოვაყალიბო შეჭირვებულ ოჯახთა დახმარების ფონდი და ჩემი ხელფასის ნაწილი, ის საშუალებასაც მომცემს, მე ისიც არ ვიცი ხელფასი რა მეკნება, ნაწილი გადავრიცხო ამ ფონდში და მივცე მაგალითი ადამიანებს, ტყიბულებს, რომ ცოტა გაიგვიძონ და შემოტრიალდნენ და გაიხსენონ. ახლა ადამიანები არიან აქედან წარმატებულები, წასული ზოგი ბიზნესშია, ზოგი კერძო საქმეშია, ზოგი სახელმწიფო და დავაბრუნებ. მაგრამ მე ამის მაგალითს მივცემ. რაზე ტყოდით მაინც და ტყიბულელებს? ტყიბულელებზე წესიერი ადამიანები და მოკრძალებული ადამიანები მე არ შემხვედრიან. ადამიანები მონატრებული არიან ადამიანურ დამოკიდებულებას. ადამიანები 9 წლის ქვეშ გმინავდნენ მჩაგვრელი მტარვალი ხელისუფლების ქვეშ და დაკარგული ჰქონდათ ყველანაირი იმედი. მე მინდა ტყიბულელებს აიყო ერთ ესეთი სპექტაკლი, მეშახტის ღიმილი, დადგა პავლე თოდაძემ თეატრში ჩემი ბავშვობის დროს. აი ეს ღიმილი უნდა დავაბრუნო ტყიბულელებს, ამას მივდევ და სპექტაკლიც უნდა დავდგათ.